გამარჯობათ, ამ ვიდეოში ვეცდები რომ დავასრულო ეს თამაში და გამოვაქვეყნოთ ყველა დეტალი რაც დაგვრჩა ასახსნელი, ვეცდები რომ ეს ყველაფერი ახსნა. მოდი დავიწყოთ. პირველ რიგში, როდესაც თამაშს ვთავთ, თუ დავაპაუზებთ, canvas-ი არის პრობლემატური, თუ ჩავრთავ ამას. ხედავთ რომ არ არის სწორ პოზიციაზე, ანუ მთლიან ეკრანზე არ იზრდება. შეგვიძლია აქედან ავირჩიოთ scale with screen size და გავზარდოთ რეზოლუცია. და შემდეგ ავირჩევთ ამას, ჩამოვშალოთ, overlay ავირჩევთ T და შეგვიძლია Alt-ით და Shift-ით გავზარდოთ ისე რომ დაიფაროს მთლიანი ეკრანი. შევიდეთ სცენებში, ავირჩიოთ level 1 და დავაჭიროთ Ctrl-D, რომელიც duplicates გავუკეთებს levels. მაღლა შევხედავთ რომ level 1 შესანახია, შევინახავთ ჯერ, შემდეგ ორჯერ თუ დავაკლიკებთ level 2-ს. ეხლა გავხსნით მეორე ტურს. მაგრამ უმჯობესია სანამ მეორე ტურს გავაკეთებთ, დავასრულოთ პირველი ტური, რომ შევძლოთ მეორე ტურში გადასვლა, როდესაც პირველ ტურს მორჩებით. ამიტომ ისევ პირველს გავხსნი, ამას დროებით წავშლი. ავირჩიოთ კარები. ამას აქვს დაქვემდებარებაში entrance-ი და entrance გვაქვს box collider 2D. ანუ აქედან შეგვიძლია დავამატოთ ახალი სკრიპტი. შევიდეთ scripts, mono behavior script. პროექტი გავხსენი ახალ Unity ვერსიაში. თუ თქვენც იგივეს გააკეთებთ, შეიძლება უბრალოდ რამოდენიმე რაღაც მოგთხოვოთ. უბრალოდ yes დააჭერეთ ყველგან, ჩვეულებრივი Unity script-ია ეს. და დავარქოთ სახელი load level. ესე ჩაიტვირთება, დავაკლიკებთ ორჯერ. მაღლა დავამატოთ using Unity engine.scene management. რაც საშუალებას მოგცემს, რომ სცენების ჩატვირთვა შევძლოთ ამ სკრიპტიდან. ეხლა დაგვჭირდება, რომ reference კონდეს ამ სკრიპტში player-ის, ანუ როდესაც players დაღებული აქვს 5 ცალი diamond-ი, მაშინ უნდა შეძლოს შემდეგ ტურში გადასვლა თუ კარებს მოუახლოვდა. მაგრამ delay-ით, ანუ ცოტა დაგვიანებით, რადგან ანიმაცია ჩაერთოს კარების გახსნის და პირდაპირ არ იყოს ჩატვირთვა შემდეგი ტურის. ანუ პირველ რიგში დაგვჭირდება player-ი, public game object, player. ეს players აქვს უკვე ყველაფერი, რაც ჩვენ გვჭირდება. აი გვაქვს start diamond-ი, როდესაც ავიღებ diamonds, ეს წესით გაიზრდება თითოეულ ჯერზე. და როდესაც 5 იქნება, საშუალება უნდა მოგცეს სკრიპტმა, რომ შემდეგ ტურში გადავიდეთ, როდესაც შევეხებით კარებს. შეგვიძლია სკრიპტი გავხსნათ ახლა, სადაც გვაქვს start diamond-ი, რომელიც არის player health. start diamond-ი აქ გვაქვს private-ი, ანუ level სკრიპტიდან არ შეგვიძლია წოდომა გქონდეს ამასთან, ამიტომ უნდა შევცვალოთ ეს public. შევქმნათ start მეთოდი და გავტესტოთ თუ შევძლებთ player-იდან აღებას აი ამ სკრიპტის. ედიტორი ამოვკეცოთ, ჩამოვშალოთ entrance და აქ შეგვიძლია მივამაგროთ სკრიპტი, რომელიც გავაკეთეთ, ეს არის level load level. player-ში ჩავაგდეთ players. შევინახოთ. ეხლა ჩვენ გვჭირდება player-ზე მიმაგრებული სკრიპტი, რომელიც არის player health და ამის დაქვემდებარებაში ყოფი ცვლადი, რომელიც არის start diamond-ი. ვცადოთ ამის reference-ის დაწერა. დავწეროთ აი ეს სახელი სკრიპტის. დავარქვათ ამას სახელი. გვაქვს reference-ი. ეხლა სკრიპტ შეგვიძლია უთხრათ ეს რას ნიშნავს. health script უდრის player-დან ვიღებთ ამ სკრიპტს, ამიტომ ავირჩიოთ player get component player health. ანუ ჩვენ ამიტომ ვუნდათ player-ზე მიმაგრებულ player health-ის სკრიპტი გვჭირდება. რომ გავტესტოთ ეს მუშაობს თუ არა, update-ში შევიდეთ. ანუ შევქმნათ update-ი და აქ დავწეროთ debug.log. და აქ უნდა ავირჩიოთ უბრალოდ health script start diamond. ანუ
ანუ ჩვენ თუ შევძელით, რომ ამ სკრიპტში ავიღეთ ინფორმაცია აი ამ დაიმონდის შესახებ, წესით ყოველ ჯერზე, როდესაც ჩვენი პერსონაჟი დაიმონდს განაახლებს, ანუ აიღებს, მოემატება ერთი, კონსოლში გვიჩვენებს, რომ ეს მოემატა. და თუ ეს შევძელით, მე უკვე შეგვიძლია ეს ღირებულება გამოვიყენოთ, რომ როდესაც დაიმონდი 5 გახდება, კარებზე გადავლისას ჩავტვირთოთ ახალი სცენა. პირველ რიგში გავტესტოთ, თუ გვიჩვენებს ამ რაოდენობას. აქ start diamond კიდევ 0 არის, ჩამოვიდეთ. ჩვენ რაც გვჭირდება ახ არის 2. როგორც ხედავთ, start diamond-ის საერთოდ შეიცვალა, ანუ ჩვენ გვჭირდება სხვა ღირებულება, რომელიც საშუალებას აძლევს აი ამ კარებას რო გაიხსნას. ვიპოვოთ ეს სკრიპტი, რომელიც არის player healthy და დავაკვირდეთ სკრიპტს, სად გვაქვს მითითებული. თუ გადავხედავთ ამ სკრიპტს player health, starting diamond ყოველთვის იქნება 0, ჩვენ გვჭირდება current diamond, რომელიც როდესაც 5-ან მეტია, მაგ შემთხვევაში აღებს კარებს ანიმაციას, ანუ ჩვენც იგივე უნდა გამოვიყენოთ start diamond-ის მაგიერ. ანუ ესეც პუბლიკად უნდა გადავაქციოთ ახლა. current diamond, აი მაღლა გვაქვს current, ესეც private-ია, ამიტომ დავწერთ public. და უბრალოდ ამას შევცვლით current diamond. და ვცადოთ კიდევ ერთხელ. როგორც ხედავთ 1 და 5. და ახლა უნდა სკრიპტი დავწეროთ ისე, რომ როდესაც 5 გახდება დაიმონდი და პერსონაჟი შეეხება box colliders კარების, შეძლოს შემდეგ ტურში გადასვლა რამოდენიმე წამის დაგვიანებით, რომ კარების გახსნის ანიმაცია მაინც ჩაირთოს. პირველ რიგში დაგვიანება რო დავამატოთ, ამისთვის გვჭირდება Unity Collections, შემოვიტანოთ namespace using system collections. სანამ delays დავამატებთ, ანუ სანამ გამოვიყენებთ coroutines, იქამდე შეგვიძლია გავტესტოთ, მუშაობს ეს სკრიპტი თუ არა, ამიტომ შეგვიძლია ავირჩიოთ box collider-ის მეთოდი, მაგრამ ჯერ უნდა გავიგოთ ეს არის ტრიგერი თუ უბრალოდ box collider-ი. მოვნიშნოთ entrance-ი, ვიპოვოთ box collider-ი და ვხედავთ, რომ ეს არის ტრიგერი. ანუ უნდა ავირჩიოთ trigger collider-ი. ეს მეთოდი რო შევქმნათ, დავწერთ on trigger enter 2D. collision-ის მაგიერ შეგვიძლია ავირჩიოთ player. ეს ჩავსვათ, რომ null reference error-ი არ ამოაგდოს. პირველ რიგში ვამოწმებთ, health script-ი არსებობს თუ არა. თუ არსებობს, შემდეგ გადავდივართ, რომ health script-დან ვიღებთ current diamond-ის ღირებულებას რა არის. ვამოწმებთ ეს თუ მეტია 5-ზე, ან უდრის 5-ს. ჩვენ უნდა შევძლოთ პერსონაჟი რო გადაუვლის კარებს, ჩაიტვირთოს შემდეგი სცენა. და უკვე შემოდის scene loader-ი. დავწეროთ scene manager. .load scene. და დავწერთ პირდაპირ string სახელს, რაც ქვია ჩვენ სცენას. level 2. წავშალეთ თუ გვახსოვს ეგ level 2, ამიტომ შევიდეთ სცენებში. Ctrl D. პირდაპირ შეგვიძლია სახელი დავაკოპიროთ, თუ დარწმუნებულები არ ვართ სწორია თუ არა. მაგრამ player-ი რატო ჩავწერეთ? ჩვენ გვაინტერესებს collider-ი, რომელიც დაატრიგერებს ამ colliders, უნდა იყოს player-ი. ამიტომ ეს მთლიანი if statement-ები ასევე შეგვიძლია კიდევ ერთ if statement-ში ჩავსვათ, nest-ი გავუკეთოთ. მოკლედ ჩვენი სკრიპტი პირველ რიგში ამოწმებს collider-ი, რომელმაც დაატრიგერა ჩვენ trigger collider-ი 2D, ტაგი უნდა იყოს player-ი. მოვნიშნოთ player-ი. შევამოწმოთ ტაგი, ეს არის player-ი, დიდი ასოთი P. და ეს თუ 5-ზე მეტია, შემდეგ გაიშვება უკვე შემდეგი სკრიპტი, რომელიც ჩატვირთავს მეორე სცენას. განსხვავება რო დავინახოთ, level 2-ში შევალ. მე რაღაცებს შევცვლი. და ახლა გავტესტოთ იმუშავებს თუ არა.
არ იმუშავა, ვნახოთ რატო. Compare tag-ის პრობლემა შეიძლება იყოს ცალკე ამის მოშორება დროებით. შევინახოთ და გავტესტოთ. პრობლემა შეიძლება იყოს ის, რომ build setting-ებში არ დაგვემატებია ჯერ სცენა, სანამ ამას გავაკეთებდით, ჯობია პირველ რიგში შევამოწმოთ. როგორც ხედავთ, აქ არ არის სცენა დამატებული მეორე, open scene list და აქ პირდაპირ ჩავაგდებთ მეორე სცენას. დავაბრუნებ script-ს და გავტესტოთ ისე. ანუ თუ მან არ ჩავაგდებდით სიაში ჩვენ სცენა მეორეს, script-ი ვერ დაინახავდა scene management-ი ამას და ვერ ჩატვირთავდა. მაგრამ ეს ერორი უნდა ამოეკიდო, მაინც ნახოთ. კი ბატონო. როგორც ხედავთ, ახლა უკვე ჩაგვსვა მეორე ტურში, ჩატვირთა ჩვეულებრივ. და რადგან იგივე სკრიპტი გვაქვს მითითებული, მეორე ტურს ტვირთავს ისე. ახლა შევქმნათ კარუტენი, რომ დაგვიანება დავამატოთ. მე შეგვიძლია დავიწყოთ ინუმერატორით. შეგვიძლია ეს გადმოვიტანოთ აი აქ. ანუ ინუმერატორი რას აკეთებს ახლა, როდესაც გამოვიძახებთ ამას კარუტენით, შემდეგ დაელოდება ორი წამი და გამოიძახებს სცენას. მაგრამ რადგან ეს შემოწმებები გჭირდება, ამას გამოვიძახებთ აი ამის მაგიერ. ანუ იმის მაგიერ, რომ პირდაპირ იმავე წამს ჩატვირთულიყო, ახლა ორი წამი დაელოდება და მერე ჩაიტვირთება, იმიტომ რომ ეს დავამატეთ აქ. ანუ უბრალოდ გამოვიძახოთ ახლა ეს მეთოდი, დაგვიანების მეთოდი. იქ სადაც ვიძახებდით პირდაპირ ჩატვირთვის მეთოდს. ეს უკვე საკმარისი არის. უბრალოდ ჩვენ ჩავამატეთ ახლა ორწამიანი დაგვიანება, რომ ჩაიტვირთოს შემდეგი ტური. შევამოწმოთ თუ იმუშავებს. ორი წამი დაველოდოთ და ჩაიტვირთა უკვე შემდეგი ტური. გავიგეთ როგორ იტვირთება მეორე ტური, ახლა ერთი პრობლემა გვაქვს, როგორ შეგვიძლია მეორე ტურიდან მესამე ტური ჩაიტვირთოს. იმის მაგია რომ გამოვიყენოთ string-ი, შეგვიძლია გამოვიყენოთ ინდექსი, სცენის ინდექსი, რაც ნიშნავს, რომ თუ მაგალითად სიაში გავხსნე ერთი წუთი, სიაში როგორც ხედავთ დაწერია 0 და 1, ჩვენ შეგვიძლია ლოგიკა დავწეროთ, რომ იმის მაგიერ რომ ტექსტით ჩავტვირთოთ სცენა, 0 თუ არის current ინდექსი, მაგას უბრალოდ მივუმატებთ 1-ს და ამით ჩავტვირთავთ მაგის შემდეგ სცენას, რადგან თხოვთ კოდს, რომ 1-ით მეტი სცენა ჩატვირთოს, ანუ თუ 0-ია თხოვთ რომ 1 ჩატვირთოს, თუ 2-ია 3 ჩატვირთოს და ასე შემდეგ. იმედია მივხვდით თუ არა და დეტალურად უფრო ავხსნი სკრიპტის დაწერისას. სანამ მაგას გავაკეთებთ, მესამე ტურით შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ ეს კარგად გამოჩნდეს. მესამე ტურიც ასევე შევცვალოთ, უფრო მეტად. რა თქმა უნდა, ტურები როგორც გინდათ, ისე შეგიძლიათ დაარეგულიროთ. მესამე ტურს რო გავამზადებ, შეგვიძლია ისევ პირველი ჩავტვირთოთ და შევინახოთ მესამე. შევიდეთ აქ და ახლა უბრალოდ ეს უნდა გადავაკეთოთ ინდექსად და current ინდექსის ლოგიკა უნდა დავამატოთ, რომ ვიპოვოთ რომელი სცენაა ჩატვირთული იმის ინდექსი. დავწეროთ scene manager get active scene, რომ ვიპოვოთ ჩვენი აქტიური სცენა, რომელიც არის თამაში. წერტილი build index, რომელიც უკვე გვეტყვის სიაში რომელი არის ჩვენი სცენა. ანუ რომელი სცენა ჩატვირთული არის, აი ამ ღირებულებას ვიღებთ მაგით. და ამას უნდა მივუმატოთ 1 ყოველ ჯერზე, როცა ეს დატრიგერდება, რომ შემდეგ ტურში გადავიდეს. ანუ თუ 0-ია, მაგას +1 და 1-ზე გადავა, თუ 1-ია, 1-ს პლუს კიდე 1 და 2-ზე გადავა და ასე შემდეგ. ანუ ესე შეგვიძლია ულიმიტო ლეველები შევქმნათ და ეს სკრიპტი გამოვიყენოთ ყველასთვის. +1. სხვა არაფრის შეცვლა წესით არ დაგვჭირდება, იმიტომ რომ ამას ვიძახებთ დაგვიანებით და ყოველ ჯერზე ავტომატურად 1-ით შემდეგი სცენა გამოვა. უბრალოდ თავარია დავრწმუნდეთ, რომ build setting-ებში აი ამ სიაში სწორად გვაქვს ეს ყველაფერი დალაგებული. პირველი ლეველი მაღლა, მეორე დაბლა და ასე შემდეგ. აქ რამდენ ტურსაც გინდათ იმდეს გავაკეთებთ, რამდენ პერსონაჟებსაც გინდათ იმდეს ჩაყრით, ანუ მოწინააღმდეგეებს და ბოლოში უბრალოდ ანუ ეს ერთი და იგივე კარები და დაიმონდები შეგიძლიათ სხვადასხვა ადგილებში გამოვიყენოთ კრეატიულად.
უკვე level 4-ის მაგიერ აქ ავირჩევ win. ანუ როდესაც პერსონაჟი მოიგებს, აქ შეგვიძლია ყველაფერი წავშალოთ canvas-ის გარდა. მაგრამ სანამ წარსულში დაიწყებს დარწმუნდით, რომ სწორი სცენაზე ხართ, რომ სხვა სცენაში არ წაშალოთ რამე. გადავიდეთ სპრაიტებში. ჩავუდგოთ რაიმე სხვა სურათი. გავზარდოთ. და UI შეგვიძლია დავხუროთ. text mesh-ის მაგერ ჩვეულებრივ UI legacy text და დავწერთ რაც გვინდა. გავზარდოთ ფონტი. გაქრა, ამიტომ ავირჩიოთ ტექსტი T-ს დავაჭიროთ. ვიპოვოთ ეს ტექსტი აქ და გავზარდოთ აი აქაც. შევცვალოთ ფერი. და ასევე შეგვიძლია დავამატოთ ღილაკი. რომელთაც უკვე ადამიანს შეუძლია გამოვიდეს თამაშიდან. ფერი შევცვალოთ წითლად. და ანქორით შეგვიძლია ავირჩიოთ მაღლა ქვემოთა კუთხეში. ფერი ასევე შევცვალოთ ტექსტის. და აქ უკვე შეგვიძლია ლოგიკა დავამატოთ აპლიკაციიდან გამოსვლის. Scene Manager-ი არ გვაქვს, script-ში შევიდეთ, ნახოთ. ამიტომ შევქმნათ Scene Manager-ი, რომელთაც შევძლებთ აპლიკაციიდან გამოსვლას და თამაშის ჩართვას, როდესაც Start Menu-ს დავიწყებთ. ახალი script-ი შევქმნათ. დავაწეროთ Scene Manager. პირველ რიგში შევქმნათ ახალი public მეთოდი, რომელიც იქნება უბრალოდ აპლიკაციისგან გამოსვლა. ამას scene management-ი არ აჭირდება, მაგრამ აქ მაინც ჩავამატოთ namespace მაგის მერე. Exit game, ნებისმიერ რაღაც შეგიძლიათ დაარქვათ აქ, quit game, exit game. აქ ვწერთ უბრალოდ პატარა ხაზს application.quit. და როდესაც ამას გამოვიძახებთ, აპლიკაცია გაითიშება, როდესაც ჩართული გვაქვს Windows-ში. Namespace დავამატოთ scene management-ის. Unity engine.scene management. და აქედან უკვე შეგვიძლია string-ით გამოვიძახოთ პირველი ტური, რადგან როდესაც new games დავაჭერთ, უნდა ჩაიტვირთოს ყოველ ჯერზე პირველი ტური და არ გვჭირდება აქ ინდექსის გარკვევა. ამიტომ ასევე უნდა შევქმნათ public მეთოდი, იმიტომ რომ ღილაკიდან ვიძახებთ, ღილაკს სჭირდება public მეთოდის მიღება. Load first level. და დავწეროთ scene management. Scene manager. Შეგიძლიათ სხვა სახელი დაარქვათ scripts, როდესაც ქმნით. შევთავსებლობა არ შეიქმნას, მაგრამ წესით პრობლემა არ უნდა იყოს ამ შემთხვევაში. და როდესაც აი ამ მეთოდს გამოვიძახებთ ღილაკიდან თუნდაც, ყოველთვის ჩატვირთავს level 1 სცენას. როგორც გვახსოვს, უნდა დავრწმუნდეთ, რომ ყველა სცენა ჩასმული არის build index-ში, მაგრამ სანამ მაგას გავაკეთებთ, quit ღილაკი ავამუშაოთ, ავირჩიოთ quit, ჩამოვიდეთ დაბლა, აქ plus დავირჩიოთ. შევქმნათ ახალი empty game object. დავარქვათ scene controller. და აქ ავირჩიოთ scene manager script-ი. ავირჩიოთ ისევ ღილაკს. და ამ game object-ს ჩავაგდებთ აი აქ, საიდანაც საშუალება გვექნება, რომ გამოვიძახოთ exit game მეთოდი, რომელიც შევქმნით. რაც საშუალებას აძლევს ადამიანს, რომ ღილაკის დაჭერისას თამაში გათიშოს.
ასევე შეგვიძლია ახალი ღილაკი შევქმნათ quick-ის, რომელთანაც გამოვიძახებთ ისევ პირველ ტურს, რომ play again, ანუ ახლიდან თამაში შეძლოს. ამას მწვანედ გადავაკეთებ. ტექსტი დავაწეროთ. Play again. ფერს შევცვლით შავად. Так, იმის მაგერ exit game-ი გამოვიძახებთ load first level. და ისევ პირველ ტურს ჩადვირთავს თუ ამას დააკლიკებენ. როგორც აღვნიშნე, შევიდეთ build profiles, open list scenes, გავადავიდეთ სცენებში. ჩავაგდოთ მესამე ტური და win. და ასევე შევქმნათ start game-ი. ანუ main menu და სუპირვალ ადგილზე ჩავსვათ. გავხსნათ main menu, save. შეგვიძლია ეს წავშალოთ. quit-ი იყოს. შეგვიძლია დავამატოთ ტექსტი. შეგვიძლია ფერი შევცვალოთ და ასე შემდეგ. როდესაც თამაში ჩაირთვება, გამოვა ეს სცენა და რომ დავრწმუნოთ რომ ყველაფერი მუშაობს, შეგვიძლია გავტესტოთ ეს, ჩავრთოთ, როდესაც main menu-ს გავხსნით. აი ერორი გვაქვს. რადგან კამერა მუვმენტი ესე სკრიპტი გვაქვს დამატებული. შეგვიძლია ეს მოვხსნათ აქედან, ამ სცენებში არ დაგვჭირდება ეგ. ბატონო. Win-ზეც გადავიდეთ, სცენა, win, save. Დაკაც ამ სკრიპტს მოვხსნით. ერთი რაღაც დამოვიწყდა, აქ უნდა შევქმნათ scene controller-ი. ასევე ეს დავამატოთ, რომ ღილაკების ფუნქციონირება მივანიჭოთ ამ ღილაკებს. იგივეს გავაკეთებთ აქ. Scene manager, quit, exit game და starts load first level. და წესით ახლა უკვე უნდა იმუშაოს ყველაფერმა. დავიწყოთ, გავტესტოთ. quit ახლა არ იმუშავებს, იმიტომ რომ სიმულაციაში ვართ. თამაში რო აიწყობა, მე ის Windows-ი გათიშავს ამ აპლიკაციას, როდესაც quit ღილაკს დააჯერე. თუ რა თქმა უნდა გააკეთებთ იმას, რაც გაჩვენეთ. შემდეგ start game, რომელიც ჩადვირთავს პირველ ტურს, გადავალთ შემდეგ ტურში, დავალოთ 2 წამს. ეხლა არის შემდეგი ტური, დავალოთ კიდევ 2 წამი. და უკვე მესამე ტური. და ეგ არის. ახლა გადავიდეთ უკვე ბოლო სცენაზე, რომელიც მოგების სცენაა. შეგვიძლია ახლიდან დავიწყოთ თამაში, ან გამოვიდეთ. როგორც გითხარით, გამოსვლა აქ არ იმუშავებს. შეგვიძლია ავირჩიოთ play again. ფაქტიურად თამაშის ლუპი შევკარით. ამ ყველაფრის დარეგულირება, რა თქმა უნდა, ყველანაირად შეგიძლიათ. დიზაინი შეუცვალოთ, ლეველების, პერსონაჟების თუ ასე შემდეგ. და ხა რაც დაგვრჩა არის ის, რომ ავაწყოთ ეს თამაში Windows-ში, ადამიანმა გაუშვას ეს თამაში და გაუზიაროთ სხვას. ამისთვის შევიდეთ ისევ File, Build Profiles. აქ გვაქვს Windows-ი. პირველ რიგში შევიდეთ Player Settings. აიკონი არ გვაქვს ჩაგდებული, მოდით ჩავაგდოთ აქ, დავაწეროთ კომპანიის სახელი. რომელი ვერსიაა და პროდუქტს რა ქვია. კურსორი გვაქვს თუ შევალთ სპრაიტებში. UI. აი აქ გვაქვს კურსორი. შეგვიძლია ეს ჩავაგდოთ აი აქ. Default კურსორში. და default აიკონი არ გვაქვს, ამიტომ შემიძლია ჩავკეთო აი ეს აიკონი გავაკეთე პატარა, ამასაც განმარტებაში ჩავაგდებ თუ თქვენ წინათ რო იგივე გამოიყენოთ. სპრაიტებში ჩავაგდებ ამას ჯერ და შემდეგ ამას წავიღებ აი აქ. რო აპლიკაციას კონდეს თავისი აიკონი.
პარამეტრებს ყველაფერს რო გაასწორებთ, ჯობია რომ full screen-ი იყოს, რადგან რეზოლუციები არ გაგვისწორებია, canvas-ებს დარეგულირება უნდა თუ გვინდა რომ ბევრ პლატფორმაზე მოერგოს და ფანჯრის დარეგულირება შეგვეძლოს. ამიტომ full screen არის, რაზეც გასწორებული გვაქვს ეგ დავტოვოთ. და სხვა რაღაცები შეგიძლიათ შეცვალოთ, მაგრამ გირჩევნიათ რომ დატოვოთ რაც არის, რადგან პირველად ვაგებთ ამას. აქ რო გაასწორებთ ყველაფერს, შეგვიძლია ამოვკეცოთ ისევ ეს. ავირჩიოთ build და clean build. შეგვიძლია ნებისმიერ ადგილზე გადავიდეთ, მაგალითად desktop-ი, შევქმნათ ახალი ფოლდერი. რამე დავარქვათ. დავარქვათ ვერსიის სახელი თუნდაც. დავირჩიოთ select folder. და რა თქმა უნდა, შევინახოთ თუ რამე შესანახი. და დავალოთ რაღაც დროს მოითხოვს, რომ ეს ბოლომდე ააშენოს. და უბრალოდ დაელოდეთ. და სულ ეს არის, თამაში აწყო, ეს შეგვიძლია წავშალოთ. აწერია do not ship, არ გჭირდება ეს რომ დავტოვოთ. და ეს შეგვიძლია დაზიპოთ, ატვირთოთ სადმე, სხვას გაუზიაროთ უკვე, როდესაც მორჩებით ამ ყველაფერს. თამაშის აწყობას. გავხსნათ ყოველ შემთხვევაში, რომ გავტესტოთ, მუშაობს თუ არა. როგორც ხედავ, შორები გახსნა, start game. აი დაბლა canvas-ის პრობლემაა პატარა, ამებს ყველაფერს შეგვიძლია მე ერთ გამოდაში გაასწოროთ. სულ ეს არის, როდესაც უკვე გათიშვა მოგინდება, დაირჩევთ quit და გაითიშება. ასე თუ ისე ყველაფერი ავხსენი, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ თამაშის ლუპი შევკრათ, ავაწყოთ თამაში და გამოვაქვეყნოთ. რა თქმა უნდა, ბევრი სხვა ფუნქციაც აქვს, როგორ მაგალითად საკუთარი პერსონაჟი როგორ ავაწყოთ და ასე შემდეგ, მაგრამ თამაშის აწყობის ეს ვიდეო გაკვეთილები დასრულდა. თუ რაიმე კითხვა აქვს, აუცილებლად დააკომენტარეთ. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.